მოგესალმებით ყველას ჩვენ დღეს გვექნება და ესე იგი დავასრულებთ ამ ციკლს რომელიც ჩვენ დავიწყეთ აი სამყაროს შექმნიდან და დღეს გვექნება ესეთი დამასრულებელი საუბარი ეს იყო არა ამ ბიბლიური ისტორიის ასე გადმოცემა და კომენტარები და რაღაც ხმა წიაღსვლა არამედ დაგემოვნება დაჭაშტიკე ესე რომ ვთქვა ცდელობა იმისა რომ უფრო სხვა პლასტით უფრო სიღრმისეულად გავიგოთ ბიბლია ვიდრე აქამდე გესმოთ აი მეტი არაფერი აი ამიტომ ჩვენ ისეთი ადგილები გამოვყავით აქცენტები გავაკეთეთ რომ აი თუ დაინტერესდება გამოგვეწვია თქვენში და შემდეგ უკვე დანარჩენს ჩვენ თვითონ გავიგებთ ვისაც ინტერესი აქვს რა თქმა უნდა მე გითხარით რომ ბიბლიის აი რამდენიმე დონეს გამოყოფენ აი მაქსიმალ აღსარებელია მას ეძახის ანაგოგიკას ეს არის აღმოყვანებლობითი გაგება ბიბლიის ანუ რაღაცა ჩვეულებრივი ბუკვადან აი ჩვეულებრივი ისტორიიდან რა შეიძლება დავინახოთ ღრმად ამიტომ ჩვენ ესე შევეცადეთ რომ ცოტა უფრო ღრმად გაგება ამაზე პავლე მოციქული წერს თქვენ რომ წეს გასვევთო და უკვე ასაკის მიხედვით უკვე წესით მაგარი საჭმელი უნდა ჭამოთ მაგრამ თქვენ ისევ წეს ვამთ ანუ 2000 წელია გავიდა ქრისტეს მოსვლიდან და მისი მოძღვრება ვრცელდება 21 საუკუნეა და ჩვენ რაღაცა სამყაროც აი როგორც გადის ახალ საფეხურზე ჩვენ ცნობიერებაც ქრისტეს გაგებაში ბიბლიის ინტერპრეტაციაში გაგებაში უნდა ამახდეს და ცოტა უფრო ხმად დავინახოთ ვიდრე აქამდე ვხედავთ აი ეს იყო ჩვენი მცდელობა და თუ რამდენად შევძელით ალბათ ყველა თქვენგანი თვითონ დაასკვნის ხო შემთხვევაში თუ პატარა დაინტერესება ცოტა მეტი იმას ვიდრე აქამდე გქონდა ბიბლიის მიმართ თუ გაიზარდა ეს უკვე ჩავთვალოთ რომ ეს შედგა აი ჩვენი საუბრები დღეს ჩვენ ახლა ცოტათი ესე იგი ძალიან ცელი თემა ჩვენ გამოვედით ეგვიპტიდან ერთად ამას შეგინებულად ვამბობ იმიტომ თუ ისინი გამოვიდნენ ეგვიპტიდან მაშინ ვერაფერი გაგვიგია ამ ლექციებიდან თუ ვერ ვიგზეით თქვენც იქ იყავით და ყველა ერთად ვიყავით თუ ოდნავ მაინც ეს შეგდება იყო მაშინ ეს ძალიან კარგი ანუ ეგვიპტიდან და ახლა არის უდაბნო მე არის ქანაანი მაგრამ ეს იმდენად ცელი თემაა რომ აი დავიკარგე მან ერთ ლექციაში კი არა ალბათ თვითონ ეს უდაბნოს თემა და ქანაში გადასვლა ისევ შეიძლება 10 საუბარის არ გეყოფა ამიტომ მე გამოვყავი ძალიან ესეთი ადგილები ძალიან ესე რომელიც ერთი მხრივ საინტერესო იქნება მეორე მხრივ იქნება მთლიანი შემაჯამებელი რაც აქამდე გავიარეთ საბოლოო ჯამში პრინციპში ყველაფერი ეს ერთმანეთს უბრუნდება ისე უფრო მაღალ ხარისხს რაღაცას ვიგებთ მე მეორდება მე უფრო ღრმად ვიგებთ ის რაც თავიდან ისე არ გვესმოდა და საბოლოო ჯამში რაღაცისკენ გაგებისკენ მივიდივართ ანუ ერთია რომ გვესმის ჩვენ ახლა გვესმის ესეც საკითხები რას ნიშნავს გვესმის მართლა ანუ გვესმის ხმა უბრალოდ ხო შეიძლება მაგრამ ვერ გაიგო ანუ გესმის გაიგეს ბევრად მეტია ვიდრე ფიზიკური ყურით ახმა ხო ეს არის გაგება ვიგებ ამას რამდენი მნიშვნელობა აქვს ქართულში სიტყვაში ვიგებ ნიშნავს პირველი მესმის ხო გავიგე ვიგებ შევიმეცნე მეორე ვიგებ ანუ მოგება გონს მოვეგე მოგება რა არის მოგება წაგება ხო მოგება არის შეძენა ანუ გაგება ვიგებ ნიშნავს ამავე დროს შეძენას მოვიგე მაგალითად რო ხამ ხმო მოიგო რა კაზინოში ხარ მოიგო თავში ანუ შეეძინა დამატება და მოგება რატო კავშირდება სიხარულს ანუ რაღაც ახალი გაიგეთ ეს შენ ბევრად მეც ხდის უკვე მოგე ვიდრე აქამდე იყავე თვითონ შენ იგებ შენი მოგება შენ თვითონ ხარ მოგება ანუ გონს მოგება გონს მოვეგე გონ და კიდე მესამე მნიშვნელობა ძალიან საინტერესო ვიგებ ნიშნავს რას ვიგებ სიტყვის სინონიმი რა არის ვიშენებ ვიგებ სახლს ავიგე სახლი ავაგე ხო ანუ მე რა ყოფილი მე აგებული არა ვარ მე ვარ შესაძლებლობა პროექტი ხო წერია რომ ხატად ღვთისას შექმნა ღმერთ ადამიანს
შესაბამისად ეს სამყარო აი ესე სამშენებლო მასალასავით დაყრილი არის პროექტი, ნახაზი, არის ადამიანი, რომელშიც ჩადო ღმერთმა უნარი და სურვილი და შემდეგ ხდება ჩემი გაგებაში მოსვლა, ვიგებ ჩემ თავს, ანუ ვინა ვარ მე, ღმერთი, მაგრამ მე ეს გაგებული არა ვარ. ანუ მე მაქვს ეს როგორც შესაძლებლობა, მარცვალი. და ეს უნდა მივიყვანო სრულ გაგებამდე. სრულად უნდა დავასრულო ჩემი თავი, სრულად შენობა, აშენდა, ავშენდი. ამას ცოტა უტრირებულად შეიძლება მოგეჩვენოთ, მაგრამ ეს ხასაბასთან ნახი განმარტება აშენება, აგაშენოს ღმერთა, ვის შენებ, ეს უკავშირდება შენ ღმერთს. ანუ ვინ არის შენ? ის ხო, უსახელო, შენ ვისაც მიმართავ. შესაბამისად აგაშენოს ღმერთმა ავშენდი, შენდები რასი მე ვხდები ის. ჩვენი მიზანი რა, მე ვარ პროექტი, რისკენ მივდივარ, რომ ის გავხდე. ანუ ავშენდე, მე გავხდე ის. როცა მე ის გავხდები, მე და შენ ხდება ერთი დიდი მეში შევდივარ. მაშინ ვინა ვარ მე? მე ვარ გზა ჩემივე მესკენ, რომელსაც მე შენს ვეძახი ჩემი სისულე დიდი, ღმერთი. მისი შესაძლებლობა ვარ. ხოლო ეს სწავლება და ყველაფერი ეს იმიტომ გვინდა რომ ეს განვახორციელო. აი რა არის საბოლოო მიზანი საიტარი ადამიანი. აი თუ კი ამას თვალი და მზერა მოკარი მართლა. ისე კი არა უბრალოდ. აი არც ის მიერა და რაღაც აი კაუჭი გამოდევი, აი როგორც პავლე ამბობს რომ ქრისტე წმინდათა წმინდა შევიდა ჩვენს ნაცვლად და ჩვენი ესე იგი გადარჩენა ღუზასავი მტკიცე დაამაგრა. ანუ ქრისტემ რაც გააკეთა ეს ის რაც თქვი დაასრულა ჩვენი გადარჩენა მთლიანად და ეს ჩვენი გადარჩენა დააბა გაღმა, ანუ ზეცაში მიწიდან იქით ღუზა მტკიცე ღუზა. აი ეს ღუზა არის ჩვენი იმედი, იქიდან რო ხედავ გვიჭრეთ და გვეხაჩება ვიდრე ჩვენს არ დავდგან ფეხს იქ სადაც ის ჩვენი ქანაანი, ჩვენი მარადიული სახლი, სადაც არ არის არ ტანჯვა, არც გლოვა, არ ჭიდილი, არ წეჭვები, არ შიშები, არ შფოთი, უციკლი, უბედურებები, არამედ სრული სიმშვიდე და ნეტარება. აი რისი პროექტი ეს იყო 64 და რასაც ჩვენ განვახორციელებთ ის შეწყებით. ახლა დავიწყდე ბოლოს მე რამდენიმე წუთს მოვიტოვებ შემდეგ დასკვნისთვის საუბრების. პირველი ახლა თავარ მომენტებს აღვნიშნებ, ჩვენ რომ მივყვეთ კიდე გითხარი ეს იმხელა რომ ყველაზე მეტი ეს არის აქ არის სამი წიგნი რიცხვთა ლევიტელთა და მეორე ჯული. აქ არის კანონები, უამრავი დეტალები აი მაგრამ ეს აქედან გამოყვოთ ახლა თავარი საკვანძო საკითხი. პირველი უზარმაზრდა გამოცდის შემდეგ და სხვა რო გაიყო და გავედი წვიდან სამი დღის სიარულის შემდეგ სამი დღე ეძებდა წყალს და არ არის წყალი. და ეს წყალი გამოხდა მწარე, ძალიან მწარე, იქ დალიეწყალი და მწარე მარა ესეთი სიტყვა მათ ნახლა. აი რა ხდება, რატო ხდება ეს? იმიტომ ისე შეჩვეული იყვნენ უდაბნოს, კარგად უავად გარანტირებული იყო ყველაფერი, ხო ქვაბში ხორცი, ყველაფერი რაც ადამიანს მინიმალურად ჭირდება. და როდესაც უკვე მოუწყდე ნახეთ უკვე სასწაულებით გამოვიდე, ფაქტურად მოსი ძალით გამოიყვანა. ძალა იძულებული ხარ, რომ ამდენ სასწაულს დახავ 10 სასწაულს და ყველაფერი შენი თვალით გინდა არ გინდა, მაგრამ დაემორჩი, მაგრამ ისიც რა რომ სასწაული ძალადობა და ზემოქმედება. მე თავისუფლებას მიკარგავს. ამიტომ ამბობს ქრისტე რომ რუსი მოდგმა ეძებს სასწაულს და არ მიეცემათ მას სასწაული. სასწაულიც არ უნდა ვიყოთ დაწაფებული ან მუდმივად, იმიტომ რომ ჩვენ არ გავიზდებით მაშინ. ამიტომ არის მე რო გითხარ სასწაული ქართულად არის მინიშნება. სასწაული. ეს როგორც აი მასწავლებელი, ხო? როცა ამოცანა გამოგყავს რაღაცა. მასწავლებელმა ხო ყველაფერი თუ გითხრათ, გიკარნახა, შეხო ვერ განვითარდები. ამიტომ მასწავლებელი თვითონ წყარებში გაწვალებს. მაგრამ თუ დაინახა რომ შენ მონდომებული ხარ, აი ყველაფერი გააკეთე, რაც შეგეძლო, იქ რაღაცა აბათ ეს რომ ესე იყოს, აბა როგორ აბა გაიხსენე, რა მოგცა? მინიშნება. და ის საყვარისეა უკვე, გავიქი. მინიშნების მიზანი რა არის? შენი გაგებაში ჩაგდება. ანუ სასწაული, იმიტომ კი არ არის სულ საში პირი, ვაიმე სასწაული პირი დავამჩინოთ და ასე და არა გონს მოსასვლელი არის, შენც იგივე გააკეთო. სულ ასე ამბობს იესო.
ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ თუ ჩემს სიტყვებით დაიჯერებთ საქმეებს მე რომ გავაკეთე იმაზე დიდსაც გააკეთებ წარმოგიდგენია თუ ეს რატომ ალბათ მიხვდებით იმიტომ რომ იესოს არაფერი არ გავუკეთებ იმისთვის რომ გაგვაოცოს ჩვენ და ჩვენ რაღაცა გაუგინებელი შევყურებდეთ მას და გავაკერპოთ აი ეს კერპია უკვე იესოს ღმერთად მიღება სულაც არის მის კერპად ქცევას იესო ღმერთია იმიტომ რომ მას შეუძლია მეც ღმერთად მაქციოს მის მოძღვრება შეუძლია ჩემი მის დონეზე აზიდვა და უფრო ღმად კიდე მამისკენ წაყვარა აი ამიტომ არის ის ჩვენი ღმერთი ჩვენი გადამრჩენელი ძალის მომცემი მანუგეშებელი ყველაფერი ერთად სტიმულის მომცემი მას არ უნდა რომ ჩვენი გაგვათრიოს ესე ის მიზანი არ არის არ უნდა ფეხზე დავდგეთ და ჩვენი გაგებაში მოგვიყვანოს რომ გაგებით ცეთ პატივით აყვანი მამას ეს არის სიყვარული და რა ის ბრმა მორჩილი თვითონაც ეს გზა გაიარა და ჩვენ გვაჩვენებს ამას აი ამიტომ პირველივე წინამდებობაზე ბუზღუნი დაიწყეს შეჭამეს მოსე კინაღამ მოსე და არონს რაზე გამოგვიყვანა ეგვიპტიდან დაავიწყდა სასწაულები ყველაფერი კიდე გეუბნები გაგება არ მოაქვს სასწაულს მოაქვს ზემოქმედება მაგრამ მე არაფერი არ არის და იქ მოსე აკეთებს სასწაულს თქვენ ხეს ჩააკეთებ ნაჭერს და დატკბება მამების განმარტებით ეს არის ცხოვრება ჩვენი მწარე ცხოვრება რომელიც ჯვარმა დაატკბა მოგეთ ეს ხო ყველაფერი ხო ისი ჩვენ რაც არის ქრისტეში ყველაფერი სრულდება ანუ ცხოვრების წყალი რომელიც წარეა მემწარა გზადაგზა იესო გვიტკნს ამას თავისი ჯვარცმული ცხოვრებით წმენით და აი ამის სიმბოლოა ეს წყალი ახლა რაც შეეხება უდაბნოს ჩვენ ადრე ვისაუბრეთ მაგრამ არ მგონი არ ვიცი სხვა საუბრებში შევხედეთ უდაბნო ძალიან მნიშვნელოვანი ეგვიპტე უდაბნო ხანა ეგვიპტე ეს არის ხურციელი ბუნებრივი ციკლი ბუნებრივი ცხოვრება აბსოლუტურად ადამიანი ჩვეულებრივი ყოფითი ცხოვრება რომელიც წერეზე ტრიალებს და არსად არ მით გარღვევა არ აქვს ეს მატერია დაბადება გაზრდა სიბერე სიკვდილი და მორჩა გაზაფხული შემოდგება ზამთარი მე ისე გაზაფხული და არსად არაფერი არ ვიცი ჩვენ ვთქვით რომ გამოსვლა ხდება ეგვიპტიდან ებრაელების იმიტომ ებრაელები ჩავიდნენ ესე თქვარად ღმერთის ჩეულია როგორც მიზანი როგორც განვითარება დინამიკა პროცესი როგორც გარღვევა ბუნებრივი ციკლის რომელიც არის ადამიანის რომელიც არც ერთ ცხოველში არ არის და ეს იყო დატყვევებული ევროპაში ეს ეგვიპტეში ეს მონე დამონებული და აქედან ამოთავისუფლდეს უდა ანუ ჩვენ არსებაში ჩაკირული ღვთიური ხატება რომელიც თანხა ეგვიპტიდან ანუ მიწიერება ცხოვრება თითქმის დაგვავიწყდა კიდეც აქ იღვიძებს ჩვენი მოსე ჩვენში რაღაცა ნაწილი რომელიც გვეუბნება ეს არის ყველაფერი არ მინდა ეგვიპტე ყველაფერი არის და ვიღაცა ჩემში იღვიძებს რომელსაც ეს არაფერი არ უნდა მაგრამ არის ისე და აქ ხდება სწორედ სასაულები თქვენ ცხოვრებაში ხდება ეს ჩემ ცხოვრებაშიც მოხდა ისეთი რაღაცები ხდება რომ ირღვევა ყველა საკურელი რაც ეგვიპტეში იყო სამი მდგომარეობა თვალთა გულისხმა ხორცის გულისხმა და ამავდიდება წუთისოფელი ეს არის წუთისოფელი რაზედაც დგა თვალი დასანახი ეს ესთეტიკა სილამაზე წინვალება რაც გიზიდავს მატერიაში ხორცის გულსა ჭამას მადა ცოტა უფრო ქვევით სექსუალური ენერგიები და გართობები და ყველაფერი ამაზე აგებული ომები და უბედურებები და შური ბოღმა და მთელი ყველაფერი ეს რაც ხდება ჭიდილი რაღაცის ბრძოლა და პატივი დიდება რომელსაც მისწრაფს ადამიანი აი ეს არის ისთვისაც ადამიანის ცხოვრება მეტი არაფერს რო კითხო ადამიანს რა გინდა აი ეს რაღაცას მივაღწიო წარმატება მიდი წინსვლა და მოკლედ თავდება არ ვიცი ოღონდ ეს სტივ ჯობსი იცით თქვენ მან ანდერწე ხო დებს სოციალურ ქსელებში მისი რომ მაგრამ ძალიან დიდი დრო დაუთმეო წარმატების მიღწევას და ყველაზე ლამაზი წუთები აუცის ვერ დამშავა ამიტომ გიყვარდეთ ცხოვრება მეგობრები ყავდეთ ბუნება აი ყოველდღიურობით არა უფრო მეტი დრო დაუთმეთო საკუთარ თავის შეცდომას და სამყაროს და ურთიერთობებს ვიდრე წარმატებისკენ რაღაცა ბრძოლას კი მიაღწია 54-16 წლის ასაკში ეგეც არის ის რო ამბობს ვოლანდი ოსტატა მარგარიტაში რომ უბედურებები მაშინ კი არ არის რომ ადამიანი მოკვდავი არის არ უბედურებები მაშინ რომ ადამიანი
человек внезапно смертен, и как вы другой, მოულოდნელად, ანუ მოულოდნელად ის არის მომაკვდავი, ანუ როდის ისიც არის შენ, როდის დაგემართება. ამიტომ ეგვიპტიდან უნდა გამოვიდეს, გამოყავს მოსეს იცით და უდაბნო. ახლა რა არის უდაბნო? ეგვიპტისკენ განსხვავებით. ეგვიპტე გითხარით, ნილოსი, წყავს, ნაყოფიერი მიწები, მოსავალი, ყველაფერია. იმათ ყომბო ხორცი ქონდა უკაც თქვენ უგონიათ რომ მონებს საჭმელი არ ქონდა. მონობა სულაც არ არის, იმას აშიფ პირიქით მონებს კარგად აჭმევს. იმიტომ მონას კარგად რო არ აჭამო, ხარცურ არ აჭამო, რას დაგიხსნა? ოღონდ პრობლემა ის არის მონობა, ის არის იგიწყებ შენ, ვინ ხარ შენ მატერიის მონა არა ხარ, შენ მატერიამდე არსებული ხარ. აი ეს არის დამონებული. შენ ხარ დამონებული, შენი სხეული კი არა. სხეული ჭამს, სვამს, მანქანაზე რო იწვის სახზე ეს ჯერ კიდე არ არის თავისუფლება. აქ სხვა რაღაცა, როცა ჩვენ გვესმის შენ, ნუ აიგივებ თავს ამ ხორცის ტომარასთან და წარმაულ არსებობას. და იესოს სწავლება და ბიბლიას როცა შენ ერთი შენ არსებობს ის რომელიც უნდა გაიღვიძოს და გამოვიდეს ამ წარმავალობიდან და სიკვდილიდან. ამიტომ სახარებაც მკვდარზე წახის ადამიანს, ვისაც ეს ნათელი არ მეუღია. თქვენ დანაშაულთ და გამომკვდრები. ასე იწყება აფისალამად მეორე თავში ესე დანაშაულდა. გაგაცოცხლად ქრისტესთან ერთად. მკვდარი საქმე ადამიანი ბოლო სიკვდილია იმ საქმეებით და ცხოვრობს ის თუ კი მას შეუძლებელი არ გააკეთა თუ ახალი სამყარო არ შექმნა იმ შესაძლებლობიდან თუ არ მოგსოვა ახალი სხეული. აი რა არის მოსეს მისია აქედან და იესო რასაც აკეთებს უხმობს ის ჩვენს ჩამხმარ ჩაკირულ რომელიც გონია რომ არც გვაქვს. წმენის უნარ ჩვენში აი მე-6 ეგზობა რასაც ქვია ინტუიცია რასაც ქვია თუ გინდა რა და ის ხატება ჩვენში რომელიც მეტია ვიდრე მატერია. აქედან ის ჩადებული აი იმის პროვოცირებას ახლა ის იყვი ის გამოდის ეგვიპტიდან. და ახლა უდაბნო რატოა საჭირო 40 წელი უდაბნო შეფეთერეს იმიტომ რომ ეს ნარჩენები რაც ეგვიპტიდან გამოყვან. აი ეს ყველაფერი უნდა დაიყაროს უნდა გასუფთავდეს უბრალოდ და მე გადავდივართ ქანაანი. ქანაანი რა არის? ისევ აქ ვართ ოღონდ ჩვენი გემოვნება ჩვენი ჭრე და ჩვენი სამყაროს ახმარი მთლიანად შეცვლილი. თუ აქამდე იყო მხოლოდ სხეულზე გადაწყობილი ჩვენი გეგმები მიზნები და ყველა ამის ცხოვრობდით ქანაანი არის ამაღლებული შინაგანს ექვემდებარება მატერიალი. ანუ აქ ურთიერთობები გადაწყობილია ღვთის სიყვარულზე, შემეცნებაზე და მატერია გამოყენებული ამის გასავრცელება მთელ სამყაროში. თანა ეს ცხოვრება ამაღლებული, აი როგორ გითხრათ. აი ადამიანი რომელიც ან ჭამით, რაღაც გართობით იქარვებს და ქანაანი არის როცა სულში უკვე ბუნებრივი სიხარულია, ბადრი თავა. მე არ მჭირდება რაღაცა დამატებით რაღაც მატერიიდან მივიღო რაღაც სიხარული თუ რაღაცა წარმატება თუ რაღაცა ნაკლებობას არ განვისდი. თვითონ ეს მდგომარეობა ქანაანში რო ხარ ეს არის სისავსე არის შენში, მადლის მერი სისავსეა და ეს ისეთია რომ მხოლოდ გაცემით ცხოვრობ და არ ამიღებთ როგორც ეგვიპტეში. ახლა რაც შეეხება უდაბნოს სიტყვას, ეს არის ებრაული სიტყვა, ძალიან საინტერესოა. რომელიც შედგება სამი კომპონენტისგან. ეს არის მედაბერ. დაბარ არის სიტყვა. რატო ქვია სიტყვა და უდაბნოში რა უნდა სიტყვას? რა ხდება? ეგვიპტეში არის თვალი. იქ სიტყვა არ მუშაობს. სიტყვა არის უკვე მორალური კატეგორიას ნევრი გესმის ეს ამაღლებულია ვიდრე მატერიალური. იქ თვალით ხედავ და უცბად ახლა მორალგეუბნებო თვალით კი ხედავ, მაგრამ ჯობია რა, ნახე შეგონება, სწავლება, მორალია, ზნეობა, რელიგია, სუნობიერება, სულიერება ამაღლებული აქვს სმენა. და ეს რასაც თვალით და ფიზიკური თვალით და ხედავ. ამიტომ ეს სიტყვა არის პირველ რომითაც ისხულება ადამიანი. გასულ ქრისტეს ამოთქვენო გაწმენდილი ხარ სიტყვით, რომელიც მე გიქადაგებ, გასხლული. რისგან გასხლული? ამ რაღაცა ზედმეტი ტოტებისგან, რომელიც ნაყოფს ვერ გამოიყებს ტოებისგან, აი როგორც ეგვიპტეში. ჩვევები, თვისებები, ხასიათები, ხო რაც მიწიერია, შენ გვა. ხომ რაც გამოგვიმუშავა მიწიერმა ცხოვრება. გაუმაძღრობა, დაგროვება, მე რამას მოყვება მეტოქეობა, ჟინი, სიძულვილი, ბოღმა, აგრესია, მკვლელობები, ბრუშობები, აი ეს ყველაფერი, აი რაც არის. ჩამონათვალი, უსასრულო შეგვიძლია გავძენ. აი ესაა ჩვენი რეალობა. ახლა თუ გამოვდივართ აქეთ, ეს ხო გამოყვა ეგვიპტიდან.
რომ გამოყვა ახლა ნახეთ ეგვიპტიდან კი გამოვედით, მაგრამ ახლა ეგვიპტე რომ გამოვიდეს ჩვენგან იმას რამდენი დრო უნდა 40 წელი დაჭირდა მაგის. ერთია რომ გამოხვედით, მაგრამ მეორეა ის ჩვევები და თვისებები რომ გამოყვა. ამიტომ უდაბნოე ადგილი სადაც სიტყვით ქრისტე რომ თქვენ გაწმენდილი ხართ სიტყვით რომელიც მე თქვენ გიგადაგებთ. გაწმენდა სულაც არ არის ადამიანისთვის სასიამოვნო პროცესი. ძალიან ტკივილიანია სხვათა შორის. ეს არის სწავლება უდაბნოში. განსწავლა იქ აქ კანონი და სამართალი დაუდგინა, որ ჩარჩოებში მოაქცია. დისციპლინის გარეშე უკვე შეუძლებელი ასეთი ხალხის ისე გაშვება, ამიტომ ხდება სკოლა, ანუ უდაბნო უკვე სკოლა. ეგვიპტეში სკოლა არ არის, მონობა, აქ არაფერზე არ არის ლაპარაკი, ოღონდ გადარჩენდა მორჩა ჩაგნეულია ხა. სკოლა რისთვის არის? სკოლა არ არის მიზანი, სკოლა საშუალება. სკოლას დაამთავრებ და გადადიხარ ქანაანში უმაღლესში უკვე. შენ უფრო აწეული ცხოვრებით ცხოვრობ ვიდრე ეგვიპტეში. უკვე მონაკი არა ხარ, თავისუფალი ხარ. მონახარ, როდესაც ვნებებსაც სტიქიებს ეკვებებარი ემორჩილები და ვერ ართმევ თავს. თავისუფალი როდესაც შენ ამაღლებული ხარ. ანუ სკოლას ვათაშეთ, ამიტომ ქვია სკოლას ბერძნული სიტყვა, რას ნიშნავსება? სიმძიმე. კი? აი ბერძენი გეტყვის მე ვიყავი საბერძნეთში საყოველთაო საბერძნული ვისები ყოველდღიურობა პოლიდისკოლა ბერძენი გეტყვა ძალიან ძნელია. სიძნელე და სწავლაც რა არის? სწავლება ხო ვედენი რუსულად ანუ არ გინდა და მიყავხარ აბა კაი გაუძალიოთ ცოტას გაძალეთ მასწავლებელი ცოტას გაძალეთ მშობელი ცხოვრება ცოტას გაძალეთ ლად ისე რომ მიგიშვას დახმარება გჭირდება ცოტა სწავლება გჭირდება ანუ წაბიძგება აი ეს არის სწავლება მე ხო გითხარით აი მაგალითად ძველ ქართულში სწავლა ნიშნავს ტანჯვას აი პილატე ამბობს ქრისტესზე ვასწავლი და გაუშვება ანუ როცა მას არ უდოდა ქრისტე მოე ჯვარზე გაეკრა თვითონ გულს იჯერებენო და თვითონ ვისა გავაშოტინებო ანუ აქედან სიტყვა მე შეგასწავლი ჭკუას და რა მე შეგასწავლი ჭკუას რატოა მუქარა თუ ადვილი ანუ ძნელია და მე ისწავლი შენ აი განსაცდელები აი ეს არის უდაბნო ამიტომ ქვია აი ეს სკოლაა სიტყვა შემდეგ კიდე არის მათ ესე ციტატა აბაკუმშია თუ არ ვცდები გავიყვან მათ უდაბნოში და იქ დაველაპარაკები აი ლაპარაკი სად ესმის ადამიანს სადაც სიმშვიდეა სიწყნარია უდაბური ადგილი სადაც ხმაური არა სადაც თვალი დასვენებულია უკვე თვალი თუ რაღაცას ხედავს საცალია რაღაცას თუ დაინახავ თუ ძალიან გშია რაც არ უნდა გელაპარაკო არაფერი არ გეცე მაშინ უსმენს ხურიოცა მოიბალახო არაფერი არ არის თვალისთვის მოსანადირებელი არაფერი არ არის მაშინ უკვე შემართულია შმა ისრაელი ისმინე ისრაელი შეიგონე ანუ უყური იწყება მაღალი კლასი მონებს შეგონება მონები არის ტყავზე უკვე მაგას არც ლაპარაკი მაგრამ ბძანება ჯოხი ну საჭმელს გაძებენ სამად მორჩა და აქ არის შეგონება რა უკვე აღრავდება შესაძლოა უკვე უნდა განვითარება უნდა დავიწყო ამისთვის უნდა ისწავლო ისმინე სწავლის მძებნელო მიხევ დავითის მცნებასა გაგძელეთ დიახ ჯერ წარე ჭამეთ ყოლად კვირი თუ ეძებ გიგონებას და ასე შემდეგ კიდე გვაქვს თუ კაცსა ცოდნა არ აქვს გასტანჯავს წუთისა აქ ცოდნას დისციპლინარული ცოდნაზე არ ალაპარაკი ცოდნა არის ჩენა ხედვა ჭრეტა თლიანი გაგება არა მოდი ესე და რა ის რაღაცა კონკრეტული დისციპლინა ვიცოდეთ მაგრამ ეს მნიშვნელობები აქვს და კიდე აქვს მნიშვნელობა ბარ არის შვილი ძე ანუ რა ხდება ვინ იყვნენ ეგვიპტეში მონები ვინ უნდა გახდნენ ძეები რო გახდნენ ამის რა საჭირო მონურისულის მოჭრა კაცრადაც განსაცდელებითაც გამოცდილებითაც შვილი რო გახდა თავისუფალია შვილი მონა არ არის თავისუფალი იმიტომ რომ იმით პავლე პირდაპირ ამბობს რომ ჩემში ორი კანონი არის ერთი ცოდის რომ ტყვევა არ და მკლავს ეს ძველი კაცი და ხშინაგანი რომელიც ამას მაგდება და ეს ჭიდილი აი ეს არის უდაბნო რე ჭიდილი შვილმა გაიმარჯვეს და კიდე არის ერთი სიტყვა ფუძეში მიდოდ ებრაულად არის წილი ზომა ანუ აიწონება იქ ხო გითხარით უდაბნოში გავალ და იქ დაველაპარაკებ მათ აბაკუმში წერია გავიტყუებ მათ უდაბნოში და იქ დაველაპარაკებ
ივანე ნათლისმცემელი სად გადაგებს? ხმა ღაღადებლისა უდაბნო, რა უდაბნო? იქ ხალხი რო გამოდის პირდაპირ მიშვებით კი არა, მონური ყოველდღიური ცხოვრებიდან და მზად არის მოსასმენად. ყურით ისმინო ხმა არის უდაბნო, უდაბნო ხმას ნიშნავს. მე ხმა შორს ისმის. იქ არაფერი არ არის თვალისთვის. და ხდება და მიდოდ წილი რატო არის რომ იქ აიწონება, აი გამოვცდი, ავწონე. რაც ნაშთია მონური, აი როგორც აი ჩენჩოს, ხო, გარჩევა რო ხდება დაუშვათ ლობიოს რო ვარჩევდით ჩვენ, სიმინს, ფუჩეშებს, ლობიოს დამჭკრად პარკეთ მოვაკრეთ და აიწובה და რაც საღია ნამდვილი, ცალკე იესოც იგივეს ამბობს, მეორე ჯამ მოსიწირო, აი ხდება გაიყოფა ხორბალზე, ჩაიხრება ბეღელში, ხოლო მზე დაიწובה ცეცხლში. ანუ ჩენჩო ეს ყველაფერი უნდა მოშორდეს. აი წილი რა გასუფთავდეს და ყველაფერი მოშორდეს, რაც მონურია და დარჩეს ძეებში. ნახე რამდენი მნიშვნელობა ქონია და აი ახლა ამ დროს ამ ტექსტში წაიკითხა, მოსემ გაიყვან უდაბნოს და მთავრდა. და გავივერვევრებ ზეპირად და მე რას ვასწავლებს. ეგა თუ აი ნახე და ეს მარტო ინფორმაციას კი არ გვაძლევს ეს სიტყვა ხა. თქვენში ეს რაღაცა არ მიუახლოვდი, ცოტა რაღაცა რომ რამხელა რაღაცა არის, ეს ცოდნა ხომ სიხარული მოა. გაგება მოა, გაფართოება მოა. შენი შესაძლებლობა, რომელიც იქ მიმჭკნარი იყო, მიმხმარი იყო, ღვთიურობა, ხატობა, გეგონა რომ რა ხა ბეზიარებდა წვეგი რა ვასარებას ვიტყვი მამაოს ახლა მარხვას დავიცო მე ყოფა. დიახ, ეს კი, მაგრამ ეს საშუალებები ეს არა, იმისთვის ეს გაირო, გაგება გათავისუფლება. ქრისტე რას ამბობს? შეიცნობ ჭეშმარიტებას, ჭეშმარიტება გაგათავისუფლებ თქვენ. ჭეშმარიტება ჩვენ შორის არის შუაში, აი აპკია მოკიდებული, ჭუჭყი, მტვერი, ზადი. იმიტომ რომ ამდენი აი ჩვენ რომ მუდმივად ვიბანთ თვალებს, ხურს, სხეულს, ეცხავთან საწვევს და გროვდება ხომ ეს გული ჯამში დამიგროვდა ჭვარტლი მოგიზგიზე სიყვარულის გამო. იმ სულს რომელიც გიზგიზებს ჩვენ შევსული ჭვარტლი გროვდება და შიგადაშიგ და გავურეცხოთ, გავბანოთ, მოვიშოროთ. ჩამოვიფერხოთ. აი ეს არის ეს ყველაფერი დაწმენდის პროცესი და რომ ჩვენ მივახლოვდეთ იმას, აი მოვიშოროთ რაც ნაგავია, ასე რომ ვთქვა. რაც ღვთაებრივ დაცავს გვაშორდა. აი ესეთი მნიშვნელობა გმუდავს. ესე იგი პირველი ეს ვთქვით ახლა. მეორე მნიშვნელობა კიდე ახლა რა შეიძლება გამოყვოთ აქ? ახლა მივადექით მანანა და მწყერი ხო ციური ბანანა, ანუ იქ ჯერ რომ გამოვიდნენ გარკვეული პერიოდი ეგვიპტიდან გამოტანილი ხორბლით იკვებებოდნენ და ნუ მაინც იქ ეს როცა ეს გამოელიათ ახლა რა ქნა დაუწყეს ჯიჯვნა ისევ მოსე და არო უილად გამოგვიყვანეთ ბუდევი შენ თქვენ აქ უნდა დაგხოცოთ უდაბნოში სადაც არც ყალია არც საჭმელი არც არაფერია ეგვიპტეში ჯობდა ხორცი ქონდა ნიორი ხალხი ყველაფერი ნუ მოკლედ ტიპიური და რამდენი გვიწოწუნია ჩვენც ახლა თქვენ ჩვენ თვითონ და შევიდეთ იქ მდგომარეობაში თქვენ ნუგონიათ რომ ეს მარტო ებრაელებს შედა და ძველ დროში ეს პრინციპია უნივერსალური პრინციპებია შესაბამისად ამ დროს ხდება რა ისე ანუ უდაბნოში ხალხი ხდება სასწაულები ჯერჯერობით კიდე სანამ ისინი დამოუკიდებლად არის სწავლენ ამას მე ვნახავ ჩვენ ამიტომ მეუბრება მოსე რომ მოსეს ღმერთი დიალოგი მიწევს ხო იცით და ასე მე დაგანახებ თქვენ რომ მე გამოგიყვანეთ ეგვიპტიდან და რატომ არის ეს ასე ამა ჯერ კიდე არიცია რომ ღმერთმა გამოიყვანა ესე ეს მოსე და არონს აყვე მიუხედავად იმისა რომ ამდენი სასწაული მოხდა მაინც მოსე და არონს აი როგორც უყურებენ როგორც დავარ დამნაშავეა მათი გამოყვანის იქით აი როგორც ძაღლს რო ახლა ჯოხს დაარტყამ ძაღლი ასაკეთებს ჯოხს ხრენს ხო იმ რატო ჯოხისგან მიადგა ტკივილი მაგრამ მეტად ვერ მაგდება იმაზე ვის უჭირავ ჯოხი მაგრამ ჩვენ ხო ძაღლები არა ვართ ან მონურსული თუ გაქვს მართლა ასე აი შენი ბრალია ჩვენ რამდენი ებრაელი ბრასამ ვიცი ადამიანს როდესაც ანიჭებ შენ უბრაზდები ჩვეულებრივ ადამიანს შესუბედურებია ის ადამიანის ხო მოგვადგება ყველაფერი კაცო მაგრამ თუ შენ ადამიანს უბრაზდები შენ კერთაყვანიცემელი ხარ და ბრმა ხარ რატო კერთაყვანიცემელი იმიტომ რომ ძალა მიანიჭა ადამიანს ღმერთის ნაცოდ მის ნაცოდ და ერთია ღმერთი მე ვკლავ მე ვაცოცხლე ჩემი ნების გარეშე არაფერი არ მოგივა და შენ მეორე ღმერთი გაიჩინე ისე კი ადამიანს მიანიჭე ძალა რომ შენზე იმოქმედოს ღმერთის ნების გარეშე და მეორე
ბრმა ხარ, იმიტომ რომ დაბრმავებული ხარ ძაღლით. უღრენ იმას ვინც შემსრულებელია და არა მიზეზი. მიზეზი ღმერთია, ადამიანის მეშვეობით მოქმედებს შენზე. ამიტომ ბრმა ხარ თუ ადამიანს უბრაზდებ. ამიტომ ნუ მიანიჭებ ძალას, ნუ რავი სამხლოყარად. არც ერთ შემთხვევას, არც ერთ კნილებას, არაფერს. მე ვარ ჯოჯოხეთ ჩამყარი, მე ვარ ჯოჯოხეთ ამომყარი. ხოლო ეს სიმრავლე მათი მეშვეობით მოქმედებს. აქ რაღაცები ხდება ისეთი, რომელიც მე მგონია აუტანლად ცუდი, საშინელი, ტანჯვის მომტანი და უამრავი ეპიტეტები გვაქვს შედგენილი. ან რაღაცა კარგი და ახლა ამ წვალებაში ჩვენ ვერაფრით ვერ ვაერთებთ ამ მწარეს და ტკბილს, ცუდს და კარს, ბნელს და ნათილს, ბოროტს და კეთილს როგორ შეიძლება ერთი წყარო ყო? დიახ, აქ ერთი წყარო. მაშინ რატო ორმაგობა არ არსებობს? ორმაგობა შენახმაში. რამდენჯერ გვი ორი წეს ბავშვის იოდი და კამფეტი ერთნაირი არ არის. როცა мама იოდს უსვამს და კამფეტს აცს ერთნაირად არ უყარს ორი წეს ბავშვს. კამფეტს რომ ისე ცააცა მამიკო, იოდს რო წაუსვენ, ცუდი მამიკო. და ასე შემდეგ თქვენ თუ გონიათ რომ ჩვენ ნაკლებ დონეზე ვართ იმ დიდ მამასთან შედარებით, აბა ყოველდღიური ცხოვრებას გადახედეთ, რამდენჯერ ვიცვლებით დღეში. აი ეს ყველაფერი ჩვენ შესაძლებლად არის. კიდე გეუბნებით 1000-ჯერ გავიმეორებ პეტრიცის სიტყვებს, რომელსაც მოყვა რუსთაველი, დავითის და თამარის ეპოქა და დღეს რომ ასე დღეში ვარ, სწორედ იმის გამო რომ სარჩულად ეს კარგა არა გვაქვს. პრინციპი როცა სწორი არა გაქვს, თუ მაშინ როგორ ააშენებ სასახლეს? არავის არ აუშენებია ნეხვის მასალისგან რაღაცა ისეთ სასახლეს, სამეფო სასახლე. როგორიც არის მასალა, ისეთია თლიანი შენობა. რა უდევს კარგად სარჩულად ჩვენს პოლიტიკას, ჩვენს დღევანდელობას. ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებას დავანებოთ თავის ზოგას პოლიტიკოსებს კი ბატონო, ჩვენ რა კარგით ხელმძღვანელობთ, რა პრინციპებით ცხოვრობთ ჩვენ. ჩვენი ბუნებრივი ამ ტვინით და ემოციებით და ვნებებით და რაღაც შიშებით თუ კარგით. კარგა რა არის? ერთია ღმერთი. ყველაფრის მიღმა იქ, კიდევ ვამბობ, არს და გვარები, რომლებიც აქ ურთიერთ გამომრიცხავები და მტრები არიან, იქ გონიერ კოსმოსში ძმები არიან. და ერთია. ანუ თავისთავად იოდი და კანფეტი, რო ვთქვა, ბავშვი რო იჭმევენ, ერთია. ანუ ორივე კეთილია. აქ მიმღებლობაში თუ ბავშვური ცნობიერება გაგირჩევ ამ ტკბილს და თუ დიდი ცნობიერება გაქვს, საერთოდ გარჩევას არ აკეთებ, ყველაფერში ხდება მიღება და სხვათა შორის ქართული რეალობაში ძალიან კარგი სიტყვა დამკვიდრდა. ეს რომ გაგებული ქონდა ქართლს, საიდან ჭირი. ჭირი თავისთავად ცუდია თუ კარგია? ჭირი ვის გინდათ ვინმე ჭირი? ვის უნდა გაცნო? მაგრამ მე თქვენ დაგიმტკიცებთ რომ ყველა ამბობთ რომ მინდაო. როგორ ამბობთ, ჭირდებაო რომ ამბობ, საჭიროა რამდენჯერ გითქვია, ჭირდებაო რამდენჯერ გითქვია, რატო? ჭირი მაშინ არის ჭირი, როცა არ გესმის. იოდი 2 წლის ბავშვის ჭირია, შენთვის ანტისეპტიკური საშუალება. ანუ სიკეთე, ისეთი დიდი სიკეთე რომ დაბალ დონეზე ბოროტება გული. მაშინ მოდი რა დასკვნა გავაკეთოთ. საერთოდ რა არის ბოროტება? რა არის სიკეთე? მე მეცად გეტყვით. სიკეთე არის ის სიკეთე, რომელიც ყველასთვის გასაგებია. ბოროტება არის სიკეთე, რომელიც ყველასთვის არ არის გასაგები. მაგალითად, სიკეთე გაუწაფავი ყურისთვის არის დარიდური და შანსონები და რაღაცეები. ხოლო ბოროტება არის საოპერო ბათხოვანის კი ბოროტება. ყურებს მოგჭირეს და ჩახუჩის დარტყმასავითად თუ ყური გაწაფული არ აქვს. აბა მიდით ოპერას უსმინეთ. ან მაღალი დონის კლასიკა, ესე უბრალოდ არ არის დაგებ. ანუ რა ყოფილა ბოროტება? ზესიმაღლის სიკეთე, რომლის აღქმის უნარი მე არ მაქვს და მირტყავს და ეშმაკ სატანას, აუ და რა ეპიტეტებით არ ვაქვს. აი იმის გარღვევა ვისაც შეუძლია, იმას შეუძლია ის საქართველოს ააშენოს, რომელიც აი დავითის და თამარის და შემდეგ ვეფხისტყაოსი დაგვირგვინდა და სოლომონის მეფობა რო იყო და ასე შემდეგ, რომელსაც მესია დაამყარა, რასაც ჩვენ ველოდებით. ამიტომ და გავიზარდა. აი ეს არის უდაბნოს მიზანი, აი აქ მაგაზე ამიტომ ეს მანანა ციდან ციური მანანა ის ითქვია ხო? ეს მანანა, ანუ გავდა ისეთი რაღაცა მანას მქვილი ხო, ის პატარა ძალიან წვრილი. აღარა თვისება ქონდა, რას ეუბნება რომ თქვენ ყოველ დღეს შეაგროვეთ ერთი დღის, არ მოიტოვოთ იცოდეთ დილისთვის, 6 დღე აგროვეთ, მე-6 დღეს ორმაგი შეაგროვეთ, რომ შაბათისთვის გეყოთ რა ისა ორმა. ეს ხო მოწოდება და ჩვენ ეკლესიას გვასწავლით, სახარებას გვასწავლით, რომ
შეხედეთ ცისფრინველებს, შეხედეთ რომ არც აგროვებენ, არც ერთი დღით ვიცხოვრობ პური ჩვენი არწობის ამავე ჩვენ დღეს როგორი ხით ვამბობ ამავე ჩვენო რომელი ხარ ცათაში და წვიდა მომენტ აბა მაგრამ ცხოვრობთ ისე აბა რომელიც თქვენ გაშევდია იტყორი ერთი დღით ცხოვრობთ რომ იმ დღის პურს აგროვებ და ხვალინდელ დღის პურს არ აგროვებ პურში შედის ყველაფერი აბსოლუტურად აი რას გეუბნება დააგროვებ მეორე დღეზე დაგილპებათ და დაისაჯინე კიდევაც ისი რა მონურისული რას ისავს წაატანეს რა აი დახარბდნენ შეიძლება ხვალ არ მოგცენ ნუ აი იცი კაცო გარანტირებული მე დავაგროვებ რა ახლა წარმოვიდგე ჟანგბადს ხო სუნთქავთ აბა ჩაისუნთქებო ჩავისუნთქე ცოტა ხანი გააჩერე იქ მეორე პორცია არ მოგცენ რა იცი რა ხდება კაცო რა ხო ცისურელია იმდე შენ იმდენად გჯერა რომ ჩავისუნთქე ამოისუნთქა ბოლომდე რატო დავაგროვო ახლა ჩავისუნთქა აი ასე გეუბნება სიცოცხლე ღმერთი გეუბნება რომ თუ ჟანგბადი მოგეცი რომის გარეშე წუთი ვერძილებ უშრომლად უკაპიკოდ და ყველაზე თავარი მილიონჯერ მეტია რა ახლა ჟანგბადი ვიდრე შენ ფილტვებ ჭირდება ყველაზე აუცილებელი რომის გარეშე წუთი ვერ გაძლებ მაშინ კითხვა მაქვს საერთოდ ცხოვრებაში ხო ასეა რაც უფრო მოხმარების საგანია და მეტად ჭირმით უფრო მეც ვიხდი ხო ასე არ არის ჩვენ ხო ვამბობთ რაც უფრო ძვირფასია მეც ვიხდი ყველა ძვირფას სამყაროში რა არის ეს გაგეცინება ჟანგბადი მეთქი რომ გითხა აი რა მამაგონა ეს ჟანგბადი ხო ისედაც არის განსა ეს რა რა შუაშია ჟანგბადია მანქანა მამაგურა მანქანა ბოლო მარკის მანქანა აბანახეთ რა ხი ზვირი ამ ოპელი დავდივარ და გავეწამდი კაცი არაფერი არ მეხარია ცხოვრებაში შენ თავს ააბრალე უფალი გთავაზობს რომ გათავისუფლდა ამ ყველაფერს და ამის მიღმა არის ის რომ ჟანგბადი იცით თქვენ ებრაელებს მოცები რო პატარა ბავშვები დილას რო გაიღვიძებთ ცალკე ლოცვა გაღვიძებთ რა არ არის მადლიერება საჭირო მილიონობით ადამიანი დილა არ უთენდება და თქვენ გონიათ ეს ისე მოხდა აბა მიწის რომ მოხდარიყო რა რამდენჯერ მოხდა რა ღამე მიწის რამდენჯერ დაუძინდი ადამიანს რამდენი ყველა შეგიძლია რამდენიც გინდა იმდენი მაგალითები დაიძინა და დილას უკვე მორჩა არ არის კაცი არ უნდა იყო მაგრამ ან საიდან იწყება ყველაფერი იმის კი არა რაღაცა ეძებოდა აი იმაზე რაც ყოველთვის აქ არის და ის არის ამაზე რომ შენ რომ მიხვდები ჟანგბადი რა ხდება მადლია შენ რომ მიხვდები დილას რომ გაიღვიძებდი რომ ცოცხალი ვარ ფილმში რო არ გასული ცოცხალი ვარ და თქვენ გვეცინებთ რა გეცინებ ეს ცოტა არო სასწაულია რომ ცოცხალი ვარ წესით არ უნდა ვიყო და ახლა ყველაზე მთავარი დაგვრჩა ეს სიცოცხლე დავაზღვიოთ და დავანთოთ არსებობს თუ არა სიცოცხლის პირველ წყარო აი რას ვეძებ რომ არ ჩაგვიგრეს იმდენად დიდია სიცოცხლე იმდენად საყვარელია იმდენად სასწაულია რომ შანსი გვეძლევა რომ ეს სიცოცხლე დავაზღვიოთ და როგორ შეიძლება აქ რამე შეგვიშაროს ხელი ხალხო მაშინ ჩვენ გძინავს მართლა სიცოცხლე როგორ შეიძლება ჩვეულებრივი იყოს მე არ წამს იმ ადამიანების და ძალიან გამტვრები ვისაც მორწმუნეები ვართ ამბობენ ღმერთის აბა რა კაცო მე რა სიცოცხლე მარადიული აბა რა ტყუილია მე არ ჯერ ასეთი ადამიანი მას არ წამს ეწმენა არა მას ეწმენა ეშმაკებსაც წამს და შიში ძერწია ასეთ სიცოცხლეს მე მერჩევია სიკვდილი მე რომ მკითხოთ თუმცა შეუძლებელია როდესაც უგულო ცხოვრობ ეს მართლა ჯოჯოხეთი მაგიტომ არის არავის არ უკვეს და არც გემოსატან აქ სხვა რაღაცა შეიძლება სიცოცხლე დიდი ნიშნი დიდი გაგებ ვისაც ეს არ დაუგემოვნებია მართლა არ მომკვდარა და არ გაცოცხლებული ის ვერასდროს ვერ მიხდება რა არის სიცოცხლე მე მგონი მაგიტომ დაუშვა განგებამ 60-ის დაკარგვა რომ გაიგო ადამიანს სიბნელე რა არის და სიბნელე იმის ფონზე სიცოცხლე დაეფასებინა აი ამიტომ ისე დაუბრუნდეთ ახლა ჩვენს საქმეს რომ მინდობი ცხოვრება ეს არის სიხარული როცა ვიძაბებით თითქოს რომ არ მოგცემენ აი ჩვენ თვითონ ვაფუჭებთ ყველაფერს და გააფუჭეს ეგ მანა დააგროვეთ და დაალყა მეორე დღეს ზუსტად ასე ვჭირთ ჩვენ როგორც კი დაგროვებას იწყებ იმაზე მეც რაც გჭირდება შენ განგრევს ეს თვითონ და პლუს კიდე დამატებით სხვებს ართმევ იმას და სხვებს განაწყობ ტრულას შესვიმად მე რაღაცას ეს ყველაფერი რომ გადადის და ჩვენ ვურევთ ამ ცხოვრებას ამიტომ ეს გეუბნება ნუ შფოთა ნუ ბორგა შეხედეთ სისწრინველებს გეუბნება მეტი უმარტივესად რას გეუბნება რას უჩვენებთ კიდე უზრუნველი ბავშვობა მქონდა რას ვიშავს უზრუნველი ბავშვობა მამა ყავდა დედა ყავდა და როცა ტვინი გაჩერებულია რა რჩება აბზრუნა უკვე ნეტარება უკვე საფოთხეა უზრუნველობა რას იშავს უზრუნველი ცხოვრება
საფოთხე ხო ნეტარება ანუ ზრუნვა სადაც არ არის ანუ უზრუნველობა არსებულია ზრუნვა ხელოვნურია გავაფუჭეთ ნახე აი აქ უნდა ჩავავლოთ ხელა უზრუნველობას კი არ უნდა ვიბრძოლოთ აი ამერიკის კონსტიტუციაში არის ჩაწერილი ადამიანს აქვს უფლება ბედნიერებისთვის იბრძოლოს აი ეგ არის ყველა დიდი ტყუილი ბრძოლა ესეთია რომ ადამიანს აქვს უფლება ჟანგბადისთვის იბრძოლოს მიდი აბა ვიბრძოლოთ მიდი მიაწექი აბა ისო თქვა ცოტა დაატანე იმუშავე მუქთად რატო იმაშვები მედი წარმატება ბევრი ჩაისუდგეთ არა ცოტა არ გეყოფა მეტი დააგროვე ჟანგბადი მეტი ჭამე მეტი დაავადებები მოვა მეტი შფოთება უზრუნველობა ნიშნავს რომ არ შფოთავ არ ვცდილობ ნუ ცდილობ იცხოვრო სცენარი არ ცდილობს იზარდოს იზრდება მზე არ ცდილობს არ იჭაჭება რომ ამოვიდა იზმორება და ეზარება მაგრამ აი იძულებული ამოდი ნუ ცდილობთ ვიცხოვროთ თქვენ ცდილობთ ვიცხოვროთ თუ ცხოვრობთ აბა მითხარით გუწევთ თქვენ ცდილობთ ისუნთქოთ თუ სუნთქავთ აბა ეცადეთ ისუნთქოთ მიაწექით ცოტა ცდილობა დაატანეთ თქვენს რაღაცა გააკეთეთ კი აკეთებთ მაგრამ ისე უჩუბრა და უწყინა რომ არც კი გახსოვთ ახლა გახსოვთ როგორ სუნთქავთ ეს მუშაობაა ღმერთმა ისე გააკეთა რომ ის რაღაცას აკეთებ ისიც არც კი გახსოვთ რა საკეთებ უდენავ არ გზნობ დისკომფორტს არც კი გახსოვთ რომ სუნთქავ ისე საკეთე ლექსი ბათუმზე ზღვა იყო ის წყნარი და მშვიდი რომ აღარც მახსოვს იყო თუ არა დაახლოებით ასე ნახე როგორი რიტმია აი ამ რიტმში და ჩავიდეთ ეს არსებულია უბრალოდ ჩვენ გაჭაჭული ვართ შიშისგან და გაჭაჭვიდან ზრუნვიდან შფოთიდან უნდა დაიშვათ უზრუნველობამდე უზრუნველობა რა არის ზრუნვის ნაკლებობა მოაშორებს ზრუნვა შფოთს ნელ-ნელა რა რჩება უზრუნველობა არსებულია იმის ბრძოლა არ ჭირდება ჩვენ პირიქით ვაკეთებ უზრუნველი ცხოვრებისთვის ვიბრძვით რით მანქანაზე ბინაზე სახლზე კაი მას ყველაფერი და ბოლოს სიბერეში რო წამოწვე კაი мама პაპურად და ამ დღეს უბედურო ამაღამ სულ საგართმევ ვის დარჩება რაც დააგროვებს სახარებაში წერე უზრუნველი არის როგორც ჟანგბადის არ ზრუნავდა არ გეშინიერ დაგაგდება სიცოცხლე ჟანგბადის მეშვეობით სიცოცხლე სინარჩუნებ როგორ შეიძლება ჟანგბადი თუ მოგსა სიცოცხლე შესანარჩუნებლად ამდენი უშრომლად მილიონჯერ მეტ ვიდე შენჭირდება სიცოცხლე დაგაკლოს პური წყალი ტასაცმელი ეს მეათედიც არ არის ჟანგბადთან შედარებით ან გონს მოგება ყველაფერი ჩვენ ის გამოც ვიტანჯებით ჩვენ თვითონ არასწორი გაგების გამო ამიტომ გაუგებრობაშია ბოროტება ხოლო გაგებაშია თავისუფლება შეიძლება ჭეშმარიტება გაგათავისუფლოთ თქვენ და რა არის ჭეშმარიტება პილოტი ეკითხება პირდაპირ ქრისტეს დგას მის წინაშე ჭეშმარიტ თვითონ ცოცხალი და ეკითხება რა არის ჭეშმარიტება ქრისტეს საერთოდ გაჩვენდა არ გასწაფასო ჭეშმარიტება ეს არის სათავე რაზედა დგას სამყარო სადაც არ არის ნაკლებობა სადაც ყველაფრის ყოფნა აი ყოფნა როცა ყოფნა უბრალოდ არსებობას არის ყოფნა ნიშნავს კმაობას სისავს არ ყოფნა სიკვდილი არ არის ეს არის ნაკლებობა არ ყოფნის არუსია სხვათაშორის მეორე დებოსა ჩვენ ადრეს ვთქვით მაგრამ ისე გავიმეორებ მე ეს ბერძნულში სხვა სიტყვებში შევადარე და ნიშნავს კმა გეყავ კმაობა საკმარისობა სისრულე აი ქრისტეს მოსვლას ველოდებით ნიშნავს ჩემში არასაკმარისი არ მყოფნის ან არ ყოფნიდან ყოფნაში მოსვლას ნიშნავს ჩემში მყოფი ქრისტეს სული მე ვარ მისი არ ყოფნა მე ვარ მისი ნაკლებობა მე ვარ მისი არასრულყოფილება მე ვარ მისი ჯვარცმა მაგრამ მას ისე უყვარვა რომ აქედან მე არ ტოვებს აღმადგეს ანუ ყოფნაში გადავყავ ნუ კმაობაში სისავსეში სადაც არ არის ნაკლებობის განცდა სადაც სრული ნეტარებაა და სიმშვიდე აი ეს არის ქანაანის გესვლა ჩვენ აი ეს ბანანას რაც შეეხება და კიდე ერთი თვისება ქონდა ბანანას ხოთაში ის თავისთავად იყო უფერო უგემური უფო არაფერი თავისთავად მაგრამ ისეთ გემოს იღებდა რომ ამ მდგომარეობაშიც ადამიანი იყო რაც მოსწონდა ადამიანს ახლა გადაიტანეთ ეს სულიერ სწავლებაში ან ცხოვრებაშიც ჩვენზეა დამოკიდებული და ეს კვანტური ფიზიკა დღეს ამას ამტკიცებს თქვენ ყველა კითხულობთ ამას ხო რას ამბობ რეალობა შენი რეალობა ეს შენი ნარატივით რაც გინდა დაარქვი შენი მოდელირებულია რაც შეგიძლია ის არის გარეთ გამოტანილი შენ
თვითონ შენ სამყაროს ხედავ გარეთ გამოტანის. ისეთი გემო აქვს და ისეთი ცხოვრება გაქვს, როგორიც შეუკვეთე. რა დონეზე შენ იმყოფები. მაგრამ ის გეუბნება უფრო გადალახე ყველაფერი. არ დარჩი აქ, ნუ დაგუიმდები რაღაც ნივთიერი წარმატებებს, შენ ამაზე მეტი ხარ. ამიტომ არ კერპები არ შექმნა. წინწადი. ანუ ამაღდი, განვითარდი, გათავისუფლდი. და სამყაროს მიიღებ ტოტალურად სულ თქვასავით. შენ არ დაგჭირდება მათხოვრება რაღაც ნაწილების მეტი. აღარაც შეეხება მეორე სასაული წყერი. ხორცი გვიდა. აქ ორი მნიშვნელობა აქვს ამასაც. მოგწყინდა ეს მანანა, მოგწყინდა ეს რაღაცეები, ნუ ადამიანი წინდება სწავლა მოდივარ. ხორცი სულაც არ არის ცუდი. პრობლემა არის უდროდ მოთხოვნა. ხორცი არის ჩვეულებრივი ნორმალური ცხოვრება. ნუ მოწყიდეთ გაკვეთილები, სკოლა, ეს ხო სასწავლებელია. ის სასწავლებელი. გვინდა ჩვეულებრივად ვიცხოვროთ. კაცო, ნორმალური ცხოვრებით და მაგრამ ნორმალური ცხოვრებით რო იცხოვ, ჯერ მონორისულები და მონორისულის გამო გათავისუფლდა ვერ შეირგე. აი როგორც ავამტყოფოში, რაც არ უნდა ავამტყოფი ცდილობდეს რომ გამოიწეროს რაღაცა თუ ექიმი და ახლობლებიც არ მისცემენ ნებას, იმიტომ რომ ბოლომდე არ ახარ განკურნებული და ასევე სკოლა თუ არ დავამთავრებ რა სამსახურს როგორ დაიწყე. ამიტომ ეს თუ არ გაიარე, თუ ეგვიპტე არ გავიდა შენგან, არ გასუფთავდი ყველაფრისგან, მინარევებისგან. შენ როგორი ცხოვრებ, ჩვეულებრივი ცხოვრება, ისევ დაგიბრუნდება ეს ძველი დაავადება, ესე რომ ვთქვა. ამოსუფთავებული არ ახარ. ქვევში ქრისტეს ამბობს, ძველ ტიკებში ახალ ღვინოს არ ასხამენ. არც ქვაბში ასხამენ რძეს, თუ კი არ გასუფთავდა ქვაბი, აიჭერება რძე ელემენტარულად. ღვინოს ხეხავენ ქვაბს, ისა ქვევს, სანამ ღვინოს ჩაასხამენ. ჩვენც ეს გამოყოლილო გვაქვს ეს, ჩვენი ურჯულოებათა შინამ მიუდგა და ცოდვათა შინამ შვამენ დედამაც ჩემმა. ნიწყალი მე ღმერთო, აი რა არის ადამიანში. შუაში ეს გამოკიდებული რაც აქვს, ეს უნდა გასუფთავდა, ამიტომ გვიდა პედაგოგიკა, ამიტომ გვიდა უდაბნო, ამიტომ გვიდა სწავლება. ვაიძულოთ უნდა ჩვენი თავი. ის ნებით არ გარკვეული პერიოდი, მაგრამ როცა ეს ხანგრძლივდება, ითხოვენ უკვე ჩვეულებრივ ცხოვრებას და აქ მიდის ჭიდილი, მაგრამ ეს დროზე ადრე იყო. ამიტომ რას აკეთებს მოსე? მერთმა უთხრა რომ იმდენ ხორცს მიცემო, რომ ცხვირიდან ამოუვათო. ერთი დღე კი არ შეჭამენ, ორი დღე, სამი დღე, დღამ მთელი კვირა ჭამდნენ, ცხერი დაიყარა, ქარი ამოვარდა და გაუწყრავო ღმერთი სხვათა შორის თვითონ ეტიმოლოგიურად წყერი მეგრულშიც ასეა და ქართულადაც პირდაპირ უკავშირდება გაწყორმა. მწყარი, მწყრალი, გაუწყრა, წყრომა და ასე ვარ ჭყორი არის მეგრულად წყერი და იქაც გონჭყორე. ნახე, ღმერთ გამწყრა პირდაპირ წერია ჭყორი, მწყერი. ჭყორი არის გონჭყორე, ანუ წყერის სახელია გაბრაზება, ანუ განრისხება, ამას უკავშირდება ეტიმოლოგიურად ეგეც. მაგრამ ნახე ღმერთი რას აკეთებს. იმის ნაცვლად რომ რახან როგორ მოითხოვეთ თქვენ ხორცი, აგერ მანანახო გაქვთ, ეს გაქვთ, კი არ უძალავს მეტი მისსა. ჭამეთ რამდენის გიდე გასკდით და მართლა გასკდნენ იმდენი ჭამებს ცხვირიდან ამოვიდა და შეზარდა. მაგის მერე არც ერთხელ ამოუთხოვიათ. ანუ ახლა ჩვენი ცხოვრებას დავაკვირდით. ხანდახან გაგება როგორ კურნავს ისი ჩვენ გაგდებს იქ რაზედაც ბუძღუნებ რატო აკრძალული თავით ფეხამდე ჩაგაგდებს რომ ისიმე ამოჭამო მერე და მერე გათავისუფლდე ხდება ხოლმე ასე ხშირ შემთხვევაში ეს უკეთესად მუშაობს ვიდრე პირდაპირ აკრძალო აი რაღაცა ჭამს გინდა და ოხ რატო არის ეს აკრძალული რატო არის ეს რო არ იყოს რა კარგია აი მაშინ რას გაგთიშავს ჩაგაგდებს იმ ცოდვაში იმიტომ ღმერთის ეს არაფერი არა ისევ ამოგიო მაგრამ გაგათავისუფლა უფრო დიდი ცოდვისგან ამის. აი ზოგს მაგალითად ამ პარტავნების ცოდვაში რო არის და ვიღაცას თუ განიკითხავს მრუშობის გამო, კურდობის გამო, ნარკოტიკობის გამო, რაღაცას ჩააგდებს სუსად, მე იმდენი ვიცი, ან მამაოს დამეთანხმება და შემდეგ ბულკივით არიან. არავის განიკითხავენ. და ეს ჯობდა, იმიტომ რომ ის დამთავრდა მონანიება არის გონსმოსო მეტი არაფერი. თუ გონსმოდი ხარ უძღები შვილი მოვიდა მამასთან გაახსენა რამე თავარია გონს მოეგო შენ მკვდარი იყო ჩემი შვილი გამიცოცხლა მაგას გაგიხსენებ თავარია მიხვდი რაღაცას გათავისუფლე აი ეს მოხდა მწყერის იმით გათავისუფლდნენ ამას ახლა კიდე ერთი მნიშვნელოვანი დეტალი წყალი გადმოვიდა კლდეზე რომ და კიდე წყალი არისო მოსე ზეუბრება ღმერთი და კლდეზე გადმოვა წყალი და კლდეზე
ახაც სულიერი გაგება უნდა გავიგოთ აქ კლდეზე. კლდე არის მათი გულები, მონური სულია. მონას რა უნდა ბრძანება დირექტი მოსე არის სიტყვის ანუ ბრძანების კაცი, მან არის ის ლაპარაკი, გაგება. ეს ჯერ ამისთვის მონების არ არიან ბრძა. ამიტომ დირექტივები და სასაულებიც ზემოქმედებაა. სასაულები სასჯელები, სასაული დაიძულებს თუ დაემორჩილებს. იქნებ სულ არ მინდა, მე დავიმორჩილე, მაგრამ ისეთ რაღაცა მოხდა, იძულებული ვარ გამოვიდე. იქნებ სულ არ მინდა და ამასაც წავიდე. ზემოქმედება, მაგრამ ჯერ საჭიროა ეგ. ამიტომ ეს კლდეს დაარტყიშავს უბრძანე და მე გადმოდის წყალი ამათვის დასაწყო. ახლა მე წინ წავალ ცოტა თორე შეიძლება ჩვენ ვერ მოვასწრო ორჯერ ხდება ეს ამბავი. კლდე ბოლოს როდესაც უკვე თითქმის 39 წელი გავიდა მიადგენ ქანაანს, იქაც იგივე სიტუაცია უკვე ახალი თაობაა. აქ თუ ძველი თაობა ითხოვდა წყალს და მოსემ კლდეს დაარტყა და წყალი მისა, იქ უკვე ძველი თაობა კი არა, უკვე ახალი თაობაა, ძველი თაობა უკვე წასულია თითქმის უკვე. 40 წელი თითქმის გასულია და ისევ წყალი. მაგრამ რაღაცა სხვაობაა. მოსე ასე უბრება. მოსეს ღმერთი პირველ შემთხვევაში რა უთხრა? კლდეს დაარტყე. მეორე შემთხვევაში რა ասება? დაელაპარაკე კლდეს. რას ნიშნავს? კლდეს როგორ დაელაპარაკო? მაგას გავიგებ ჩვენ პირდაპირ მნიშვნელობით და გადატანით მნიშვნელობით. პირდაპირ მნიშვნელობით მან წერია ორი სიტყვა. პირველი კლდე და მეორე კლდეს ორი ებრაული სიტყვა, პირველი თქვა ცურ და მეორე დამავიწყდა. პირველი არის ქანი, რომელიც არის ძალიან მყარი. კიცე და ძალიან ძლიერი და დაარტყა, რომ მერე წყალი გადმოვიდა. მეორე შემთხვევაში ქვია კლდეს სახელი, რომელიც არის თქვენს გინახავთ, ძალიან რბილი, მყიფე და წყალით არის გაჟღენთილი თითქმის, ამიტომ ვიბრაცია სიტყვითაც გადმოვა, ანუ დარტყმა არ არის საჭირო. ახლა შევადაროთ სულიერში გადავიტანოთ. პირველ შემთხვევაში ვინ იყო იქ? პირველი თაობა მონების, რომელსაც ქვის გული ჰქონდა, კაცრი და მათ უნდა ჭირდებოდა არა შეგონება, არა ლაპარაკი, დიალოგი, არა ბრძანება, სასაული დირექტივა. და სხვანაირად ვერ იმართა მეორე შემთხვევაში ახალი თაობა, რომელმაც რა არიციან? არიციან ეგ რა. და რას ბუზღუნებენ? პირველ თაობა რას ბუზღუნებდა? სად არის ქვაბები? ეს თაობა რას ამბობს? სად არის შეპირებული ფინიკი, შეპირებული ლეღვი, შეპირებული ბანანები, ანუ ტროპიკული, ანუ ქანაანის ხილები, ეს ქანაანი, ეს არ არის ხორცი. ხორცი მონობის სიმბოლო ვერ ხედავ, ვნებები, ემოცი. იქ უკვე დელიკატები, რაღაც ამაღლებული ესეთი რაღაცები. ანუ ეს თაობა ითხოვს, რომ ტყუილად გამოგვიყვა, აი იგივეს ამბობთ, რატომ გამოგვიყვა დუდაბი, რაღაც არაფერი არ ჩანს, ტრიალებ. ის ეგვიპტე ჯობდა მაშინ. სად არის შეპირება? ანუ რატო არ სრულდება მიზანი? რისთვისაც გამოგვიყვანეთ, რაც გვესმის 40 წელია რომ გვასწავლეთ ქანაანი, სად არის ქანაანი? დააჩქარეთ. მოსე არ იყუმს ადამიანს. მოსე შეეშალა. მოსეს ეგონა რომ ისევ ის მონები არიან და ანაბათ არაფერი არ შეიძლება. გაბრაზდა და განა მე გამოგიყვან წყალს კლდიდან და გაბრაზდა ორჯერ დაარტყა მაგრად კლდეს. ორჯერ ხო არ იყო ეს არის გაბრაზების ნიშანი. და აი რის გამო ვერ შევიდა მოსე და არონი ზოგი ამბობს რომ იმის გამო რომ არა გაბრაზდა კი არა. მან წერია უყურე თქვენ ვერ შეხვალთ ქანაანში კი არ უთხრა მოსეს ღმერთმა. მოსე და არონს არა თქვენ ვერ შეიყვანთო ხალხს. ოპა, რატო ვერ შეიყვანდა? იმიტომ რომ არ აქვს ლაპარაკის უნარი. ისე ბრძანებლობს. აქ ახალი თაობა დიალოგია საჭირო. გაგებაშვი და მიიყვან, უნდა ელაპარაკო. დაელაპარაკეო. არ არის ისე დირექტივა. შესაბამისად ძველი ცნობიერებით, ბრძანებლობით, თუნდაც ეკლესიას ეხება, ჩვენს გვეხება მამებსაც, ჩვენს მაღალ იერარქებსაც, პოლიტიკოსებსაც თავისთავად, მორალისტებს იმპერატიული ბრძანებით რო არიან და აი ეს თითქმის აღმორჩილე რაღაცები ავტორიტეტი ტყუილია. აქამდე კი უკვე ახალი რეალობა იწყება, სადაც იწყება დიალოგი, გაგება და უფალსაც ესოდა ქრისტეობა დიალოგში შემოდის ჩვენ და გარედან აბრძანებული და ჯვარზე აკრა. არაფერს არ გეუბნება. ანუ შენთან ღმერთი შიგნით არის, გარედან არ არის, დამთავრდა, ახალი დრო დაიწყო. აი რის გამო ვერ შევიდა. მოსე თვისობრივად ვერ შევიდა და მისი ბუნება ვერ შეიცვალა, თუმცა იქ იმდენი წერია მეორე ჯულის, თუმცა მოსე მიხვდა ბოლოს და ის გახდა უკვე ადამიანი, რომელმაც ეს გაიაზრა, ყველაფერი მიხვდა და წერს მეორე ჯულს, ანუ ყველაფერს უხსნის ამათ. ისთვის გამოიყვანა ღმერთმა თავი და ბოლომი მისი დაწერა და როგორ უნდა იცხოვრო ქანაანში რომ გადავლე. მთელი ინსტრუქცია მისცა. ახლა ამაზე რომ დავიწყოთ, თვეები დაგჭირდება. რო გადახვალთ ქანაანში და ასე ყველაფერი გაატანა, აი როგორ ზითვა დატანენ.
ის აბსოლუტურად სახელმძღვანელო და თან იქ მეორე ჯულის 32 თავში თუ არ ვცდები წევლა და კურთხევა რო წაიკითხოთ შეგზარავთ ანუ თუ დაიცავ ამ ცნებებს რაც აქ მოგეცით უდაბნოში ხო თუ დაიცავ მაშინ ასე იქნებით ნუ დადებით ყველაფერი რო ერთი თქვენგანი 100 გამდევნის იქნებით რჩეულები არაფერი არ მოგაგდება სიმშვიდე გეკნება მტრებს გამდევნი ერთ გვერდზე წერია კურთხევა და სამ გვერდზე წერია დაახლოებით წევლა შეგზარავთ და ყველაფერი ეწიათ ებრაელებს ეს იმიტომ კი არა ძულდა ღმერთს არა ასე არ გეხმართ ესეთი ის არ არის რაღაცა შურის მაძიებელი იმიტომ რომ ამ სასჯელებით ებრაელებს აბრუგონს მოყავს რომ ის არ დაკარგო რისთვისაც ისინი მოსული არიან რაც უნდა მისცენ სამყაროს იმიტომ თუ არ დაიждებიან ესენი ამას დაკარგავენ სულს ამიტომ ყველაზე მეტად ჟის რომ აი როგორც ამას აი უმთავრესი რაც მოგარებული აქვს აი ამას უერთგულო და მოიტანონ დღემდე ამიტომ აი მოსე ეს დატოვა შემდეგ ახლა ხო მოდი 10 ცნება ამას ვესვაულებთ როგორ რაღაცას ისევ და ისევ ზოგადად ჩვენ ვთქვით რომ იყო 10 სიტყვით სამყარო შეიქმნა შემდეგ 10 ცნება და შუაში ეგვიპტე ხო 10 საჯიერი აი უყურეთ პირველი იყო შექმნილი ვიყავით ქმნილებები მაგრამ ღმერთს უნდა რომ ჩვენ ვიყოთ ცნება მოგვცეს ანუ დიალოგში შევიდეთ მასთან პიროვნებები ვიყოთ მაგრამ შუაში არის ეგვიპტე მონური ცნობიერება ამიტომ ამ ეგვიპტის სასწაულები ჩამოიშალა ეს ყველაფერი აი კანივით გარსივით აი რომ მოვიკიდეთ მონური ცნობიერების სული ეს უნდა ჩამოშლილიყო რომ ჩვენ შეგძლებოდა 10 ცნების მიხედვით იქ ანუ დიალოგი ღმერთ თუმცა ეს 10 ცნება ძალადობა იყო ფაქტიურად ებრაელები ამას ეძახიან ძალადობას გაუპატიურებას ამიტომ ყველა ებრაელი გაურბისო იმას ჯულს გარედან და ჩვენც ესე ვარ შინაგანად გასულ ბავშვობიდან როდესაც ვიღაცა რაღაცას გეტყვით კი ასრულებ მაგრამ გულში ყოველთვის ბოღმა გაგ იმიტომ რომ ნუ ბავშვობაში ისე მძაფრად არ არის ბავშვი მაინც ავტორიტეტს ემორჩიება თუმცა იქაც კი პროტესტი გაქვს იმიტომ მე მინდა გავიგო ამიტომ ეს ცეცხლი და ღრუბელი და მეხტატეხა და ისეთები იყო იქ როცა ღმერთი ჩამოვიდაო სინავთაზე შიშით კანკალებდა მოსეს უკვე ყველაფერს გავაკეთებ და მან არის ძალიან საინტერესო ორი მომენტი პირველი ეუბნებიან მოსეს ყველაფერს გავაკეთებ და შევისმენთო არ გენიშნათ ეკა ნორმალურია თუ როგორ უნდა ყოფილიყო ყველაფერს შევისმენ და გავაკეთებ ხო ჯერ მოვისმენ და მე გავაკეთებ რაც გავიმაცა მაჩვენე მითხარი კი ახლა გავაკეთებ აქ რა არის ყველაფერს გავაკეთებ და შევიგონებთო ამას ქვია ესეთი სახელი ნაასე ვერ ნიშმა ეს არის ძალიან საინტერესო ძალიან მნიშვნელოვანია რატო არ იყო ამის დრო გავაკეთებთ ანუ მიუხედავად არ გვესმის გენდობით მე მოვა დრო და გავიგებთ ანუ ავანსად ესე წმენაა გაგება მოვა უცებად მაგრამ ახლა სანამ გავიგებ ჩვენ ამის დრო არ არის ამიტომ შიშით ეგრე მოსე ყველაფერს გავაკეთებ და მე გავიგებ ხოლო შემდეგ მეორე ჯულში უკვე მოსე რო აძლევს ამათ ხელახლა რო უხსნის იქ წერია გავიგებ და გავაკეთებ იქ ეს უკვე მაღალი დონეა ვაკეთებ იმას რაც მე გავიგე უკვე დიდი ვარ მაგრამ როცა პატარა ხარ გაკეთებით შეისმენ იმიტომ როცა მექანურად გააკეთებ მიუხედავად არ მესმის მე გაგებაში მივყავარ ამას მაგრამ როცა დიდი ვარ მე უკვე ადვილად ვიგებ ამიტომ გავიგებ და მე გავაკეთებ იმას რაც გავიგე ეს უფრო მაღალი დონეა ახლა 10 ცნებაზე ჩვენ არ გავჩერდებით ეს რომ დავიწყოთ მართლა ვერსიით დავამთავრებთ იქ მარტო 10 ცნება არ იყო ერთ დეტალს გეტყვით იქ ხო სწავლებებია უამრავი მოსე რო ჩამოაქვს ფიქალი და იქ რო ნახავს ხბო ისა ოქროს კერპი გააკეთეს ხო იქ რომ დააგვიანდა მოსეს ეს რადის ხდება იცი ახლა ჩვენი ცხოვრება შევადაროთ როდესაც ჩვენ რაც შეგვიყვით და რასაც ველოდებით აგვიანებს განხორციელება ჩვენ ვუხვევთ გზიდან ანუ ვაკეთებთ საკუთარი ნიჭის ვცემთ პატივს ანუ ეს რის სიმბოლო არის ოქროსისა ტელეც არის ვერცი ეს დის არის რაღაცა ესეთ უბრალოდ ეს ხარი ეს ძლიერი ტრაქტორია ფაქტურად თანამედროვე ენაზე რო თქვა გამწევი ძალა ეკონომიკა მატერია ყველა ვენახეთ ღმერთის ცნებების ნაცვლად ჩვენ კერპს ვქნით ანუ ჩვენ გენიას ჩვენ ტვინით და ჭკუით შექმნილ იმას ვცემთ პატივს ჩვენს გენიას ჩვენს შესაძლებლობებს და ამას ვავცელებთ ანუ ამას არ ვუჯერთ და მეორე მხრივ
დაფები პირველი დაფები მოსე რო გაბრაზდა რო ნახა იქ რო უკვე კერპია შექმნილი დაამსხვრია და შემდეგ მეორე ფიქალს ისე ვაძლევს. რატო დაამსხვრია? რატო? იმიტომ რომ პირველ ფიქალებზე თვითონ ღმერთმა დაწერა თავისი ხელით. ანუ რაღაცა ისეთი ის იყო სასწაულებრივად რა, აი ცეცხლოვანი ის იყო ნათელი ციფრი. ანუ ამას ადამიანი ვერ უძლებს. ზედმეტად ამაღლებული და ღვთიურ ცუდა ადაპტირებული უნდა იყოს ჩემს. ამიტომ ესეთი ძალიან ზედმეტად გარედან ღმერთის ჩარევა ადამიანს ვერ განავითარებს. ეს ფიქალები უნდა დაიმსხვრეს. მეორე არის ადამიანისა და ღმერთის, ანუ უკვე ის ღმერთმა უკარნახა მოსემ დაწერა, აი ამას გაუძლეს. აი ეს არის ეს დეტალი აქ აცდება. ახლა შინაარსობრივად და იქ დანარჩენი დეტალებზე ჩვენ თავ შევიკავებთ, ზოგადად იმიტომ და ცოტა შევეხებით კიდე მნიშვნელოვან ნაწილებს. კიდე შეიძლება ვთქვათ ახლა სპილენძის გველზე აქ კიდე იყო რაღაცები, მაგრამ იყო ეს არ არის ესეთი, ამას თქვენ როცა დაინტერესდებით, უშუალოდ შეგიძლიათ გაეცნოთ. თავარი მოვლენა სპილენძის გველი ძალიან მნიშვნელოვანია, ამას ჯობია 5 წუთი დავუთმოთ. რა ხდება? გახსოვთ თქვენ როგორც მოსემ მეასამე თავი იოანეს სახარების, როგორც მოსემ აღმართა გველი უდაბნოში, ისე უნდა აღიმართოს ძეკაცსა, რათა ყოველი მისი მორწმუნე არ მოკვდეს, არამედ კონდეს საუკუნო სიცოცხლე. სპილენძის გველი. რა ხდება მან? მან როდესაც ებრაელებმა იწუწუნი დაიწყეს ისევ მატერიალურისკენ მათი ცნობიერობა რომ მიიდრიკა გველებმა დაუწყეს გვენემდე გველი მატერიალის სიმბოლოა ეს ჩვენ ხო ვთქვით რომ ეგვიპტის სიმბოლო გველი იყო ეს დახვეული მრგვალი იგულ ებრაულად ესეთი წრეზე და გველებმა რომ დაკვინეს მოსეს უთხრა ღმერთმა რომ მათ შეღაღადეს მერე მოსემ თხოვა რომ დაისვას ეს ხალხი გაწყდა ხალხი ამ გველებმა დაკვინეს და უკვე დაიწყეს ხალხი დაიხოცებოდა და საშველად გამოჩნდა ის რომ აღმართეს კეტი ჯოხი თუ საარი თუ რაც გინდა ეს სპილენძის გველი გააკეთე და ვინც შეხედავს მას განიკურნება და ისე უნდა აღიმართო ძეკაცზე რას იშალ ჩემი ცოდვა გველმა ხო დაგვინა ჩვენ ცოდვის ნესტარი არის ისა სიკვდილის ნესტარი არის ცოდვა ცოდვით შემოვიდა სიკვდილი ჩვენში საიდან შემოვიდა ცოდვა გველის შხამი შხამი არის დაკავშირებული წვასთან, იმიტომ რომ შხამი ცეცხლით წვავს, ამიტომ სერაფიმები, რო არის სერაფიმ ქვია ამას შხამს, გველის შხამს, რომელთაც იგესლება და მე წვავს ესეთ ცეცხლი, ბუგავი ცეცხლი, შთანთქავი ცეცხლი. ანუ რა სიმბოლოა, ესე იგი ქრისტე იღებს ჩვენ ცოდვებს, ხო, ჩვენ სიკვდილი გველიდან და ის სხეულიაცვია. ხო ჩვენ სხეულში შემოვიდა განკაცდა იმ სხეულში რომელიც იყო ცოდვით დაცემული აი ეს გველი და ეს აიტანა ზევით გააუქმა ჩვენ მოგვაშორა ეს დაცემული ბუნება გააუქმა და თუ ამას შეხედავთ სახარებაში წერია თვალი არ მოაშოროთ იესოს რომ ჩვენი ცოდვები ჯვარზეა უკვე ანუ მე რო ვკვდებია მე უნდა შევხედო ის ვინ ჩემი ცოდვები წაიღო ეს გველის ესე უკვე ეს ხედვა და წმენა მათავისუფლებს ცოდვის ამ ნაკბელისგან, შხამისგან და სიკვდილისგან. წმენით თავისუფლდები. ხოლო საქმეები მე არის ამ წმენის დაცვა, რაც ქრისტემ ჩემთვის გააკეთა, ამაში რომ დავრჩი. ანუ ეს არის ბუნებრიობა, გველი ეს სიმბოლოა, კეტი ჯოხი არის ვერტიკალური, გითხარით და ეს არის ბუნებრიობა, გველი. ანუ ეს მთლიანდება, აქ არის ლაპარაკი, რომელი ჯობია. ანუ ბუნებრივით გველივით ცალკე რო არის, აი როგორ მოსესავით. ეს დამანგრეველია, მარტო არსად არ მიდის ჭამასმა, განვითარება, მე რა, სიკვდილი, არაფერი არ არის. ხოლო ეს ჯოხის ზევით, ეს არის მიზანი, იდეა, რომ გაარღვი ეს ციკლი, სიკვდილის ციკლი და გახვიდე დიდი სიცოცხლისკენ. ცალ-ცალკე ორივე უკიდურესობაა. მაგრამ როდესაც ეს გველი ეხვევა ამას, ნახეთ აი, ლობიო თუ გინახავთ საროს ლობიო. ერთგვარად ეს ლობიო ცალკე საროს გარეშე დავარდება და გაიბნება, ნაყოფს ვერ გამოვიღებ და სარო ცალკე ლობიოს გარეშე რა თქმა გახმება და გადასაჯდები. ანუ მარტო იდეა, ილაპარაკო ქრისტე, ღმერთი, ფილოსოფია და ყველაფერი და რეალობაში არაფერი არ გაქვს უკვე.
შემოდგომის აზნაურებით მანდ არის ეს ნაჩვენები. ვერ ახორციელებ, იმიტომ რომ ხორცი თუ არ მოიტანე შენ, გამოიტანე რადგან ეს იდეები. შენ ამიტომ მოხვედი აქ, რომ ეს განახორციელო, ამიტომ ეს მატერიალურ ბუნებრიობა ცუდი სულაც არ არის. ბუნებრიობაში უნდა შეხვიდე ამ წმენით, ამ იდეით, მოდელით, ცვლით და ეს ხორცად ჩავარდება მარცვალი მიწაში და იქიდან ხორცად ამოვა. მიწას გამოიყენებ თავის სხეულად, მუხა ამოვა იქიდან ვაშლი, რა ვიცი, რამდენი ძგინი ბოსტეული. ამიტომ ჩვენ ბუნებას არ უნდა გავექცეთ. ბუნება არ არის ჩვენი მტერი, არ ბუნებრიობა, არც სიცოცხლე. არამედ მაშინ შევიდა, ანუ საზრისი, რაც ქრისტეს მოგვცა ჩვენი იმედი, რწმენა, რომ ჩვენ მეტი ვართ, ვიდრე წარმავალობა და მარტო ეს წრეზე ტრიალი. და ავზიდოთ ეს ბუნება მაღლა გავაკეთილშობილოთ, გარდავქმნათ თვითონ და დაუბრუნოთ 64-ის პეწი პირველი. ამიტომ ამ ცნობიერებაზე, ქრისტეს ცნობიერებას გადავაწყოთ ეს ურთიერთობები და უკვე 64-ს ვიღეთ. ჯოჯოხეთი არის სწორედ ის, რომ იდეის გარეშე, წმენის გარეშე, ამ მოდელის, პროექტის გარეშე ვცხოვრობთ, რისთვისაც ღმერთმა ჩვენ შევქმნა ხატებად. ხატებას არ უდებ ჩვენს მოქმედებას საფუძველს, ვივიწყებ შინაგან და მარტო ბუნებრივები ვცხოვრობ და ნახე შედეგად რა გვაქვს. ჩვენ ყველანი ვხედავთ. ახლა გამოსავალი არის სწორედ ამაში, რომ ჩვენ ყოველდღიურობაში უნდა შემოვიტან ქრისტეს პრინციპებით, ქრისტეს ცნებებით, ყოველდღიურად ვცხოვრობდეთ. შიგნით, აქედან უნდა გარდავქმნათ სამყაროს, სხვა ვერავინ ვერ გარდაგვიქმნის ამას ჩვენ სხვანაირად. აი ხა დანარჩენი კიდევ ბევრი სხვა შეიძლებოდა. მაგრამ აი ძირითადი შტრიხები, ახლა ის რა არის? ქანაანის 40 წლის უბრალოდ ადამიან ხეთი არის შემდეგ ხდება ტრანსფორმაცია, შედიან მოსე ვერ გადაყავს მოსეს კითხავით, რომ ის უნავესი შემოდის როგორც ახალი ცნობიერება, რომელიც დიალოგია, არ მოსე მზესავით იყო და ის უნავესი იყო მთვარე. ესე შედარება არის, რატო? მზე სადაც ანათებს ვარსკვლავები არ არიან. ანუ მოსე ზედმეტად დიდი იყო. მოსე საბურველი დადიოდა, მას კონტაქტი და ჩვეულებრივი ურთიერთობები არც ჰქონდა ადამიანებთან, ცალკე ცხოვრობდა. ეს არის პირველი ეტაპი, ეს არ არის ნორმალური საბოლოო პრინციპში. ეს გავლილია და ახლა უნდა ახალი ქანაანისკენ გადადის ისუნავეზე, რატო? ისუნავეზე თვარის არის შედარებული, იმიტომ რომ ვარსკვლავები ჩაამს თვარის. ანუ მას ყავს უკვე მხედართმთავრები, უკვე ბრძოლაა. უკვე გარედან კი არ იღებენ, პედაგოგიკა დამთავრდა, სკოლა დამთავრდა, ხელიტარება დამთავრდა, ამათ მოწყედათ ეს ყველა ადამიანური ცხოვრება უნდა ჩვეულებრივი. მაგრამ იმ გაგებით არა, როგორც მონების. არამედ და ამიტომ უკვე იწყებენ გადასვლას ქანაანში ეს მხედართმთავრები, ტომებად დაყოფა, გვარებად დაყოფა, ოჯახებად დაყოფა, სადროშოები ყველას თავთავისი ესეთი სიმწყობრით შედიან იცით ქანაანში იორდანეს გადავახავენ. და შემდეგ უკვე ეს ქანაანის იერიქონის კედლების ჩამოშლა და ასე შემდეგ ეს უკვე სხვა თემაა და ჩვენ ველოდებით ამ ქანაანის შესვლას ქრისტეს მეორე მოსა ისუნავეს პარალელია ალუზია ნახეთ იმასაც რაც ფიზიკურად გაკეთდა ისუნავეს მიერ მისი ჯარის მიერ როგორ დაემხო ქანაანი მათი მეფეები კერთაღამცებლობას იყვნენ ისინი მიცემული ანუ შედის ასუფთავებს იქაურობას წმენს თლიანად და ამყარებს აი ამ მოსეს კანონს აი ამ და ამით გადააწყობეს სამყაროს ზუსტად ისე ჩვენ იგივე გააკეთა მაცხოვარმა ოღონდ სულიერი გაგებით ჩვენი ქანაანი ჩვენი ცოდვით სავსე ბუნება დაცემულ ბუნებაში შემოდის სული წმიდით და ასუფთავებს წმენს ძალიან მტკივნეულად მაგრამ ჩვენ უნდა გადავცით ჩვენი თავი და დავნებდეთ და გავაბატონოთ მივცეთ ქრისტეს ასუფლებას ჩვენში მთლიანად რომ მოიცვა ჩვენი ადამიანური ბუნება და აი რისკენ მიყვართ უფრო ამიტომ გეუბნებით რომ დავამთავრებ ამით აი ეს ყველაფერი რასაც ჩვენ წმენას ვეძახით წმენით ვაკეთეთ ამას გასულ იუბრელთა მეთქმედე თავში პერე წმენით გამოიყვანა მოსემ წმენით აბრაამი წმენით ასე წმენით ყველაფერი წმენით გაკეთა წმენეს არ არის რაღაცა მდგომარეობა წმენა არის პროცესი. უბრალოდ წმენაში გულისხმობთ რომ მე წამს რომ ეს ასეა. არა. ეს არის მინდობა, ეს არის დინამიკა. ეს არის ყოველდღიური მინდობით ცხოვრება. შეიძლება წმენა გქონდეს ეშმაკესა წამდაში სიწვიანი, მაგრამ მინდობით აცხოვრე. ანუ აფიქსირებდე რომ არის დოგმატურად ეთანხმებოდე და რეალობაში არ ცხოვრობდე ისე როგორ გწამს. აი განახორციელება მინდობა
ამიტომ ამას წმენას ებრაულად ნიშნავს საყრდენს ამავე დროს. დაყრდნობას იმას რაღაცაზე. ესეთი საყრდენია, რომელზედაც დგახარ და მოქმედებს შენ ამას. აი ეს არის პროცესი, ეს არის რეალობა, პრაქტიკა და არა რაღაცა თეოლოგიური რაღაცა აკვიატება, ესე რომ ვთქვა, რაღაცებს რომ ვეთანხმებით. ამ წამს ერთი ღმერთი რა ამერეა. ეს მართლა ეს არის რომ ერთი გვერდი დაიზეპირო, ყველა დაიზეპირებს ამას. ეს არის წამსი ცოდნა, იცი წამსი, ახლა ნათლიას ვეკითხებია. წამსი არ იცი, მაშინ არ იქნება შენათლი. წავა ის და ერთ დღეში შეისწავლის, მეორე დღეს ბო იცი და კი ვიცი, ჯაბუ ოჩახ და რა შეიცვალა. არაფერი არ შეცვლილი. და ის გონია წამსი, ჩვენ რომ წამსი ზეპირად ვიცი. ის მე რომ ადრე ვამბობდი ხოლმე საბა ყავდა ერთი 2 წლის ჩვენი ნათლი და საბა აბა თქვი ლექსიო. მეტყვი საბა იტყოდა ლექსიო. აბა ხო რაც უთხარის გაიმეორა. და თქვი აბა წამსი, წამს ერთი ღმერთი. მთელი პროცესია შენ გააზერე, გაიაზრო და გაიარო, შენში უნდა მოხდეს ეს ყველაფერი და არა ისო დაიზეპირო და დაეთანხმო. დანარჩენს უფალი სულიწმიდა ჩვენთან არის, ის არის ნუგეშინის მცემელი სული, რომელიც გამოვყავართ სულს ჩვენთან არის, უბრალოდ ჩვენ უნდა ვისწავლოთ მისი მიყურადება. ანუ ცოტა აქედან დაბლა, ცოტა ღრმად, აი როგორც გითხარით კლასიკური მუსიკა თუ გინდა გაიგო ცოტა ძიმე ბზერაა საჭირო, ვიდრე ზედაპირული. ამიტომ ზედაპირული არის ტვინით აგებული ცხოვრების შედეგი, აგერ ვიცით, ეს არის ყველაფერი, ჩენჩო ჩვენი, რომელიც სიკვდილს მიეცემა, ამიტომ ცოტა ძიმებს სმენა, ანუ სადაც სულიწმიდა, რომელსაც ქვია პარაკლეტონ ბერძნულად, პარამატმა ინდურად, ხოლო ქართულად გენიალურად თარგმნა თაწმიდა. ნუ გეშინის მცემელი სული. ანუ ნუ გეშინია შენთან ვარ. რატო ნუ გეშინია? იმიტომ რომ ერთ ადგილას არა ვარ, ჩვენ გადავდივარ. აბა აქ რო ვიყოთ აგრესივაში, ნიას ვიცი, მაგრამ აბა გადი, ცოტა უცხოში შეაბიჯეთ, იქ მოდის და ანუ ის არის პროცესია, წმენა ხო გითხარი, მივყავართ, ხან ძალით, იმიტომ არის სწავლება, წაავლო, ანუ ვეს, ანუ ვის სულიწმიდით ნატარებიაო, ანუ ფინალური პროცესია, ძიმე პროცესია ხშირად, მაგრამ რომელსაც დიდი გაგებისკენ მივდივარ, დიდი გაფართოებისკენ, დიდი ქანაანი, დიდი სიცოცხლისკენ მივდივარ, დიდი სიცოცხლისკენ, პატარა სიცოცხლე და დიდი სიცოცხლისკენ. აი რა გზას გავდივარ და ეს სულიწმიდა ჩვენშია, როგორც ნუგეშინის მცემელი სული. კიდევ ერთხელ მადლობა განგებას და უფალს რომ მოგწა ამის საშუალება, რაც ჩვენ შევძელით აქ ესაუბრების ეს ციკლი რაღაც აი ამ ეტაპზე ესე რომ რაღაც მეტნაკლებად შევძელით. გაგიგო მე მადლობა გადმოგვეცა მე მინდა მადლობა უფალს უთხრა, რა თქმა უნდა და შემდეგ ყველა ჩვენს მამებს, ჩვენს დიდ მამებს, რომელთა კომენტარებით ვისარგებლეთ ამ ბიბლიის იმის დროს, ეს ყველაფერი მე არ დამსისწრებია. მადლობა ებრაელ კომენტატორებს, დიდი კომენტატორებია, რომელსაც ჩვენი მამები წემენ და პატივს ეს არის რაში, საჩინო, რამბამი, უამრავი ებრაელი კომენტატორებია, რომლებიც ბუნებრივია ჩვენ ძველათმაში ერთ დონეზე ვდგავართ, ქრისტეს მიღებაში უკვე განსხვავებად ისიც თავის დროზე დაიძლევა, ყველა ჩვენი პავლემოციკული ებრაელი იყო პირველი ებრაელი ებრაელთა შორის. უგანათლებულესი აი ამ ჯულში, რომელსაც ჩვენ ვყვებით, აი ეს ყველაფერი იქიდან მოდის და ძალიან მალე ჩვენ აუცილებლად მოვალთ ერთ ჭერქვეში. და განსაკუთრებით აი მე ასე მადლობა მინდა მეთქვა თანამედროვე არის რომელთაც მე ეს ერთად აი ეს წყაროები ეს რასაც ყვები ხოლმე ეს ტერმინები ებრაული ეს წვდომები ეჭიგნებათ თანამედროვე ენაზე გამოიცა ეს ბიბლიური დინამიკა ეს არის პინხას პოლონსკი მე ნამდვილად მადლობა მინდა უთხრა ამ შრომისთვის რომელიც მან შეაგროვა მთელი ეს დაგროვილი გამოცდილებები ძველათქმაზე და ერთ აი ბიბლიურ დინამიკა დაარქვა, იმიტომ რომ დინამიკა, იმიტომ რომ ეს არ არის გაყვავილი წარმოდგენები. რაღაცა მუდმივად იცვლება სიღრმეში. არასდროს არ არის ერთ ადგილას გაჩერებული. და ამით არის ძალიან საინტერესო. და ძალიან ეს და კიდევ ბევრი ვიცი შრომა იმაზე ისე არ მოსულა ეს ყველაფერი, იცით თქვენ. ჩვენ ყველანი ვიძენთ ამ ცოდნას და მე გადავცეთ თქვენ კიდე უნდა გადაცეთ სხვებს. მადლობა განსაკუთრებული ამ აძარს ჩვენი მაცხოვრის ფერისვალების აძარს მის წინამძღოლს მამა ნაუმს
ამაილიას განსაკუთრებით, იმიტომ რომ უშუალოდ ინიციატორი ჩვენი შეხვედრების და სული ჩამდგმელი იყო პირველი ინიციატორი მამაილია, რომელსაც აი რაღაცნაირად ისეთნაირად მომიდგა რომ რაღაცაირად დამეხმარა იმაში რომ ეს ნაბიჯი გამებედა. მადლობა თქვენ, ვინც აქ ესწრებით ყველას, არა მრევლს პირველ რიგში ამ ტაძრის მრევლს რომ ერთად ვიყავით, მე არ გამოვყოფ თქვენგან ჩემ თავს, ჩემთვის ძალიან დიდი კომფორტი იყო და სიხარული, ის მომნიჭებელი თქვენთან ყოველი შეხვედრა, ყოველ ხუთშაბათს 8 საათზე ცოტა შეიძლება მოვიწყინოთ მეც და თუ თქვენც მოიწყენთ ამის გარეშე ძალიან გამიხარდება და დარწმუნებული ვარ ცოტას მაინც დაიხსენებთ. ყველას მადლობა და კიდევ რა ვის ვინ დარჩა, ყველას ვინც არ გვახსოვს, განსაკუთრებით მადლობა ჩემს მეუღლეს, იმიტომ რომ ის სულ ჩემთან არის, თქვენ რასაც ვერ ხედავთ. მე აქ ასე რომ ვარ თქვენ წინაშე რაღაცნაირად თუ რამე წარმოადგენ, ყველაფერი როგორც თქვენ მეუღლებმა იცით, ასევე არის ჩემი მეუღლეც, მისი დამსახურებად მე მადლობა განსაკუთრებით. და კიდევ ყველას მადლობა, ვინც არამრევლსაც აქ ვინც არიან, ნებაყოფლობით აი ჩვენი ელისაბედი და ჩვენი ალექსანდრე და კიდევ ბევრი, რომლებიც ძალიან ისეთი შორიგზიდან მოდიან, დაინტერესებული არიან და ჩვენთან ერთად არიან და იზიარებენ და ამით ამტკიცებით ჩვენ ერთი სამწყსო ვართ, მიუხედავად იმისა, სხვადასხვა ტაძრის მრევლი შეიძლება ვიყოთ. და კიდევ ერთხელ დიდება და მადლობა უფალს.